ადიგენის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში 16 წლის გოგონა ოჯახის ნათლიას, ამავე სოფელში მცხოვრებ 44 წლის მამაკაც გაუპატიურებაში ადანაშაულებს. შემთხვევა პირველად 4 წლის წინ მოხდა, მაშინ გოგონა 11 წლის იყო. ამ ფაქტის შესახებ ოჯახისთვის ცნობილი გასული წლის ნოემბერში გახდა. მაშინ გოგონა სახლიდან გაიქცა, ბათუმში აპირებდა წასვლას, თუმცა გზიდან მოაბრუნეს, შინ მოსულმა სიმართლე ვეღარ დამალა. ვეღარ დაუმალავ, პირველად მამამის მაკამ მოუბედურა. მამა მისმაო და შოკში ჩავარდით. ეჩემი შვილი გაგიშდა. დაახტა დანასან თავს მოივლა მანი მათ დაუხცა. ოჯახმა პოლიციაში იმღამესვე დარეკა, სანამ სამართალ დამცავები მოვიდოდნენ, გოგონა 4 წლის განმავლობაში მომხდარი გაიხსენა. როგორც გოგონას დედა გუყვება, პირველად ნათლია 4 წლის წინ იძალადა. ბავშვი ამბობს 11 წლის არ ვიყავიო. მასთან ვიყავიო. მამამო ხელი მომდოავო, ხელი მომდოავო. პირზე ხელი ამაფარაო და მითხრაო, სერიალებს ყურობ თუ არაო? სერიალებსაო. არა უყურებო, იქ რომ ქალი და კაცი მომაკეთებენო. თავდა შემიყვანა მეორე ოთახში. ჯერ მოწყობილი სახლი არ ქონდა, ასე ქონდა და მე რეაშენეს სა. იქო შემიყვანა და რომ დაიწყო და ისქნა და ვეხვეწებოდი რომ მე თავი დამანებეო და მე რო გავეთიშიო. ამის შემდეგ ეს ყველაფერი არა ერთხელ განმეორდა. მამასთან ერთად ძალადობა პირველი ფაქტიდან ორი თვის შემდეგ მისმა 20 წლის ბიჭმაც დაიწყო. გოგონას ხანკს აზეხვდებოდნენ, ხანკი სკოლიდან გამოჰყავდა და სკოლის უკან დანგრეულ შენობაში ძალადობდნენ. მომხდარს გოგონა იმიტომ ვერ ამხელდა, რომ მას მოძალადეები ემუქრებოდნენ. დაშენ და ვინმეს არ უთხრაო, მე დედაშენიო შენ მოკლავსო, მე ვერ დამიმტკეცენო. ხოლა მე რომ თუ იტყვიო, მე ნახეო რა მოგივალ. და ასე შეში ვიყავი 4 წელიწადიო და მეუბნებოდნენ სამხელი არა გაქო, ვერ დაგვიმტკიცაო და ასე ჩაკეტილი ვიყავი. წელიწად ნახევარიო არ წამკარებიანო. 4 რომ დაიწყეს იმის მე უსულ ვემალებოდიო და მერევო. ისქენ ახლა აღარ მომშორდინო, არ მომშორდინო და თქმაო ვერ გაუბედეო შემეშინდა. საქმეზე გამოძიება იმავე ღამეს დაიწყო. ყვანეთ პოლიცია. ბავშვი უთხარით რომ სამხილი არა გვაქვს. ბავშვი ასე ლაპარაკობს. არ ვიციო ქალიშვილი ვარ თუ არაო, სამხილი არა მაქო. არავის არ დაუნახევარო, ისე აკეთებდნენ და თხოვთ რომ მე დამეხმარე. პოლიციის თანამშრომლებმა გოგონა დედასთან ერთად თბილისში ექსპერტიზაზე წაიყვანეს. ექსპერტი ადგეს, როგორ ადგეს ექსპერტი? ხელი არის მოდებულიო. ნაწამებია გოგონას ქალიშვილობა და კარგული არ აქვს. არ აქვს ქალიშვილი. ხო. არა, ექსპერტი ადგეს, რომ ხელი მოდებული აქვს. მამაკაცი, რომელსაც ძალადობაში ადანაშაულებენ, მომხდარს კატეგორიულად უარყოფს. მაგი არის სული სიცრუე. აბსოლუტურად სული სიცრუე. მაგიცის ხალხმა საზოგადოება მართა, მე აქ მიცხოვრია, სოფლები გამოიცვალე, თანამდებობები გამოიცვალე და ყველა მიცის ას ადამიანი ვარ, კაცი ვარ და როგორ მოვსრულა ქამის. ალბათ მათი ოჯახის ჩიხი სხვაზე უნდა გადაიწყოთ, ან ოჯახის წევრები, მე სხვა რაღაცებს ვფიქრობი, ან სანათესავოში რაღაცა მოვიდეთ და უნდა სხვაზე გადაბრალება. საქმე 8 თვეა ძიებაში. ადიგენის რაიონულ სამართველოში გამოძიება არასრულწლოვნის გაუპატიურების ფაქტზე. სისხლის სამართლის კოდექსის 137 მუხლის მესამე ნაწილის დეკვე პუნქტით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნებით მიმდინარეობს. საქმისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის მქონე პირები უკვე დაიკითხნენ, თუმცა ამ დრომდე დამნაშავე მხილებული არ არის. მარტო ერთი ბავშვის თქმითო ვერ ვიჭირავთ ამასო და საქმის ძიებას ზედამხედველობას უწევს პროკურატურაც. აქ გოგონა უკვე 4-ჯერ დაკითხეს. პროკურორი ოთარ სანდოძე კითხვაზე თუ რატომ ჭიანურდება საქმე, პასუხობს. შეტყობინება 4 წლის შემდეგ მოხდა და იმიტომ გოგონას ოჯახი გამოძიების დაჩქარებას ითხოვს. მიუმართე პოლიციას, რომ დამეხმარე. ძალიან გთხოვთ მერქი მიუძღან ხელს სისხლში ნუ გამასრევინეთ. და ეს საქმე მოაგვარეთ. მომაშორეთ ეს ოთან მაინც. ჩემი შვილი 6 თვეა წასულია სახლიდან. ბათუმში არის. არ უნდა აქ ჩამოსვლა. ახალგაზრდა დალიოს არამი. არ უნდა შეინახოს და მინდობილი ვარ პოლიციას. გამოძიების დასრულებამდე გოგონას დედა მომხდარი შესახებ სახალხო დამცველის აპარატს შეატყობინა და დახმარებას თხოვა. პასუხი უკვე მიიღო. წერილში ნათქვამია, რომ ადიგენის რაიონულ სამართველოსა და პროკურატურაში საქმის ძიება დაწყებულია.
ვიდრე ძიება დასრულდება გოგონამ ქვეყანა პოლიციასთან შეთანხმებით დატოვა. როგორც ზედაგვიხსნის, მას მოზალადის მეზობლად ცხოვრების გაგრძელება უჭირდა. თუმცა შესაძლოა გოგონა სოფელში დაბრუნება გამოძიების საჭიროების შემთხვევაში დროზე ადრე მოუხდეს, მაგრამ გამოძიება ჯერ დროში ჭიანურდება.